თავიდან როცა დავიწყე მუშაობა, მიჭირდა ხოლმე სუძითაც მანქანაში ვიჯექი ხოლმე. ახლა გადავდივარ ხოლმე და დავდგები ჩაოლებრივად. ასე ვთქვათ, ჩემ კოლეგებთან ერთად და ერთჯერ ანეკდოტებსაც და ხუმრობთ ხოლმე კიდევაც. ქეთი დათიაშვილი ასპინძის ქუჩებში რამდენიმე თვის წინ გამოჩნდა. ამბობს, რომ თავიდან უნდობლობით უცქერდნენ. ახლა მისი დანახვა არავის უკვირს. პირველი მგზავრის ემოციას დღეს უკვე ღიმილით იხსენებს. პირველ რიგში გაუკვირდა, ცოტაც შეშინდა, რომ მაინც ქალია და ქალი მანქანაზე. და რო დაჯდა, შემომხედა, გაჩუმებული იყო და ხელი ჰქონდა მოკიდებული იმას, რა ქვია, მაშინის გამოსაღებს და მეთქი, ნუ გეშინიათ მეთქი და შევატყე რომ ეშინოდა და უკვე რომ ნანელა გავიარე, რამდენიმე კილომეტრი გავუშვა. ახლა ქეთის ერთგული კლიენტები ჰყავს, ძირითადად ახალგაზრდები და ქალბატონები. ცდილობს, რომ მგზავრები უყურადღებოდ არ დარჩეს და შესაბამისად მისგან უკმაყოფილო არავინ წავიდეს. 10 თვე რაც აქა რომ მუშაობდა ტაქსაობ და ეს კლიენტებიც ახლა ქალების მეტი ნაკადი ყოველთვის ჩემსკენ მოდის და რაც უნდა იყოს კიდე ბიჭები, რომ საერთოდ სიამოვნებთ ხოლმე. ვერ ბიჭსაც მოსვლა ჭე კამათი და ჩხუბი არაწენ მე დავჯდები, მე დავჯდებია. ჩემთი სამას მნიშვნელობა არ აქვს, თავარია. კლიენტმა ფული გადამეხადოს და ადამიანს ვასიამოვნო. კლიენტსაც ჩვეულებრივი, როგორც მაღაზიაში მომუშავესთან შედიხარ და იხდი და გინდა რომ ნორმალურად მოგემსახუროს, აქაც იგივე სიტუაცია. ქეთი ასპინძაში პირველი ქალი ტაქსის მძღოლია, თუმცა სხვა მძღოლებს ეს არ უყვირთ. პირიქით ამბობენ, რომ ქეთი უკეთესად მუშაობს ვიდრე სხვები. ძალიან მშვენიერი გოგოა, ჩვენ გჯობია მუშაობაში. თავაზიანი, კულტურული, მშრომელი გოგო, ახალგაზრდა გოგო. ქეთის გადაწყვეტილება არც მის მშობლებს გაკვირვებია, ხშირად მამაშვილი ქალაქის ცენტრში ერთად ტაქსაობს. ნახევარი თბილისი სულ ქალბატონები არიან, მძღოლად უფასოდ ახალგაზრდა გოგოები გასათხოვრებ უმეტესობა შეიძლება თუ გაწყვეული იყოს თვითონ რომ უმეტესობა ნახევარი თბილისი ქალებზადია, ისე რომ ქალი რომ მძღოლი მე ამაში მინუს ვერ ხედავ ვერაფერს, პირიქით მივესალმები ამ საქმეს. გოგო რაც უფრო მამაკაცურია, რაც უფრო ჟილკიანია, რაც უცხოს მე მომწონს ეს, მივესალმები. პირველად ტაქსაობა მამის ნაკონი 40 წლის წინ ნაყიდი ჟიგულით დაიწყო. ახლა ეზოში მდგარ მწყობრიდან გამოსულ მანქანას ემოციებით იხსენებს. ეს მანქანა 1-6 თვია რაც არის გაჩერებული. და რა ჩაფიქრებულარ ხოლმე, ზოგჯერ მომნატრებია მანქანაზე დაჯდომა, რომ მაინც პირველი განცდა, პირველი მანქანა, პირველი რაღაცა, საერთოდ ყოველთვის არასდროს არ გავიწყდება და ყოველთვის იხსენებ ხოლმე. ზოგჯერ ყოფილა ისეთი მომენტიც, რომ ისე რა ქვია, დაღლ და განცულიც რომ მოსულარ, ჩემჯდა რომ მანქანაში და მიდგა, ნეტა ერთხელ მაინც გამატარებინა. მიუხედავად იმისა, რომ ტაქსაობით უკმაყოფილო არ არის, ცდილობს თავისი პროფესიით სამსახური მაინც იშოვოს. ამიტომ თავისუფალ დროს ასპინძის სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურში პრაქტიკებს გადის. ამბობს, რომ ეს დროებითი სამსახურია, მისი ოცნება კი ექთნად მუშაობაა.